Metzchere arhitar mugidgend gada ce mas gripis gareșe, ce însam zimar suțxade daugane ci dau poli jaris ca ce bisoj jachips. Saga mum și dobisa, mezuiat chelit zevar, trez gada ce mașina haut. Nu cred că ce mi survili sa, vitanam șomlop, am sac mis gamo dievastan, felirigi obiecturi, mizeze bis gamo, mogle bulivar, am șesat zleblobas, vina idan. Megis Kardava scandaluri țerili Sergo Tetradzis curbs. Rasit host amebit moklulis samhedro dazvervis polkovnikis meuglisgan, Interpolis zebli. Mevkli ro es ari zalian didi tavkhedoba. Da mtkhovo gagebit movekido magis mdgomareobas. Rogor atsamebden bacho da data akhalaiebi da Megis Kardava Sergo Tetradzestan ertad dapatimrebulebs. Ras qobian qopili patimrebi. Gogemiri da iar lula, cam carapir și aghiere vo xar, este cerdem. Să agarăm să scrim. Rachte buda merve să apcorobile și sergo tetradis garda tuale bande ram de nimet suti tadre. Că se po supta, nats amebi, ame bășchi, chavar mili adamiani zghriali. Șeni padzelnici eu tetradis. Sergo tetradis șemzaravi istoriis axali detalii. Ragahda, odda odhitlis patimris garda tsualebis mizezi. Levan Kordavas ojakhi damnashaveebis dasjas moitkhovs. Ar gamcherdeb. Arts vapire, bolo amosulkvamde unda vibrzolo. Gardatsulili patimris sakmeshi damoukidebeli eksperti ertveba. Ratkma unda ak aris dazianebebi, romlevis prvoblagvis agnit ari miqenebuli, khelis mtevnebze aris dazianebebi, sakhis midamoshi chans dazianebebi. Vin aris patimari Bekatskhadadze? Dar recăvșirii au fost Levan Kordavas gardațoale pastan. Becat xada ziaris pati mare, is gebulobs, vigatis pasupis gebulobas. Ratom gada agena tanam debo bidan Sozar Subarma gegutis tsikhis uprosi da misi moadgile. Ეს იყო დაწესებულები და მოწოდებული არასწორი ინფორმაციის საფუძველზე. დავადგინეთ ოფიციალური ფაქტი კი არა, იმეილი არსებობს, სადაც ეს ინფორმაცია მოაწოდეს სამსახურს და შესაბამისად ღონისძიება წინა გატარებული. Რა არის გადაღებული ციხის სათვალთვალო კამერებით? Ვინ ჩაიდინა დანაშაული? თბილისური სექსინდუსტრია. Რა ხდება გოგოლის ქუჩაზე? Შემოდიან ჩვენ ეზოში სახლებში გვიკაკუნებენ, ლამის არის სახლებში შემოვიდნენ უკვე. უბანი არის აწიოკებული. პატიოსან კაცს ვერ გაუულია. კაცს ვერ გაუულია. რატომ არის ჯებიან ადამიანები, რომლებიც პროსტიტუციისთვის ფართის დათმობით კანონს არღვევენ? Ar vrea cine tot, cei liba vin mai chemovit, este clar. Dar și cu el se așteaptă mulți subsoluri. Dacă cineva tânca e, dacă cineva normalul e, dacă tăvari a zis de meti arga, e tot. Rato moi trove, nadgil obrive bi ara legaluri business sakmianobit prokuraturis da interesebas. Kerzo mesakutre romelsats sakutar shenobashi devnilebi arushveben. Ათწლიანი დავაგრძელდება. ბაბუაშენი საათო ბებია შენი. ჩემი საკუთრება. მართლაც. აქვს თუ არა ბაღის ქუჩის 7 ნომერში მცხოვრებ დევნილებს ალტერნატიული საცხოვრებელი. სახელმწიფო გადასცა შენობა მაიაკოვსკის ძეგლთან და დღეს ოჩა გორდულავა ჩემი ბინა და ის ბინა გაქირეებული. 100 წელი არმედა თემერძალთა ცხოვრობენ თავიანთვის. დაპირისპირებული მხარეების ულტიმატუმი ხელისუფლებას. მესმის საკუთრის კანონიერი უფლებები, მაგრამ ამავე დროს ადამიანებს ქუჩაში ვიდოდნენ. სიტუაცია კიდევ უფრო მწვავდება. ვის მოუწევს შენობის დათმობა? ორიათასთერთმეტი წლის სექტემბერში თადარიგის პოლკოვნიკი სერგო თეთრაძის გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვალების საქმეზე შესაძლოა ბაჩუ ახალაიას ბრალი დაუმძიმდეს. ჯაშუშობის ბრალდებით სერგო თეთრაძესთან ერთად დაპატიმრებულმა და ცოცხლად გადარჩენილმა დავით ლონდარიძემ გამოძიებას ჩვენება უკვე მისცა. ის ბაჩუ ახალაიას და მეგის ქარდავას წამებაში, დამამცირებელ და არაადამიანურ მოპყრობაში სდებს ბრალს. სერგო თეთრაძის ოჯახმა კი დაახლოებით ორი კვირის წინ მეგის ქარდავას სახელით თანაგრძნობის წერილი მიიღო. მიუხედავად ჩემის სურვილისა, ვითანამ შრომლობთ ამ საქმის გამოძიებასთან, მთელი რიგი ობიექტური მიზეზების გამო,
მოკლებული ვარ ამ შესაძლებლობას, ვინაიდან გამოძიება არ არის დაინტერესებული დაადგინოს ობიექტური ჭეშმარიტება. წამებით გარდაცვლილი ოფიცრი სერგო თეთრაძის ქვრივი, მისი ქმრის წამებაში ბრალდებული და ინტერპოლის მიერ წითელი ცირკულარით ძებნილი, მეგის ქარდავას სახელით გამოგზავნილ წერილს კითხულობს. თეთრაძეების ოჯახმა წერილი 2013 წლის 20 მაისს სასამართლო პროცესზე ნანა თეთრაძის მოწმის სტატუსით დაკითხვის წინ მიიღო. დაბეჭდილი ტექსტის ბოლოს მითითებულია: პატივისცემით მეგის ქარდავა. მეგის ქარდავას ადვოკატი მალხაზ ველიჯანაშვილი ადასტურებს, რომ წერილის ავტორი მართლაც მეგის ქარდავაა. მე ვთვლი, რომ ეს არის ძალიან დიდი თავხედობა მომწერო იმის მოსამართლე, რა ქვია, სასამართლოს წინადღეს და მთხოვო გაგებით მოვეკიდო მაგის მდგომარეობას. მაშინ როცა მე ვიცი, რომ მომიკლეს ქმარი და მე ვიცი უშუალოდ, რომ მაგაში მონაწილეობას იღებდნენ ბაჩო ახალაია და მეგის ქარდავა. დაზვერვის ოფიცერი სერგო თეთრაძე 2011 წლის 17 სექტემბერს სამხედრო პოლიციამ სახლიდან აიყვანა. მოგვიანებით გაირკვა, რომ სერგო თეთრაძეს ბრალი ჯაშუშობაში ედებოდა. სერგო თეთრაძე თადარიგში, დაკავებამდე 4 წლით ადრე, 2007 წლის 5 თებერვალს, სამხედრო საჰაერო ძალების სარდლობის საჯარისო სამსახურის უფროსის თანამდებობიდან პოლკოვნიკის წოდებით გავიდა. ამდენად მისი დაკავება არა სამხედრო უწყების, არამედ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეროგატივა იყო. დაკავების შემდეგ ნანა თეთრაძემ მეუღლე ცოცხალი ერთადერთხელ სასამართლო დარბაზში ნახა. 57 წლის სერგო თეთრაძე უსასტიკესად იყო ნაცემი. კარებიდან როცა ვესაუბრებოდი ჩემ ქმარს და ველაპარაკებოდი, დავინახე, რომ ცხვირი ქონდა, ძალიან მოტეხილი ქონდა, სახეზე ქონდა ძალიან ბევრი ნაჭრები და გალურჯებული ქონდა სახე. დაპატიმრებიდან მეექვსე დღეს, 2011 წლის 23 სექტემბერს, თეთრაძეებს ოჯახის უფროსის გარდაცვალების შესახებ შეატყობინეს. გამოძიებამ გარდაცვალების მიზეზად გულცის ზარხთა უკმარისობა დაასახელა და რამდენიმე თვეში საქმე დანაშაულის არარსებობის საბაბით შეწყვიტა. იმ დაზიანებების მიზეზად კი, რომელიც დაღუპულ სერგო თეთრაძის სხეულზე აღინიშნებოდა, დაკავებამდე გაურკვეველ ვითარებაში მიღებული ტრავმები დასახელდა. სერგო ძალიან გმირულად მოიქცა მანდ და მეამაყება მაგის ცოლობა, მეამაყება მაგის ქვრივობა, იმიტომ რომ ყველა ხვედრი არ არის ეგეთი სიკვდილი. მან თავისი სიკვდილით გადაარჩინა ძალიან ბევრი ხალხი. ლევან სამხარაულის მიერ ჩატარებული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, რომ თითქოს სერგო თეთრაძე გულსის ზარხთა მწვავე უკმარისობით გარდაიცვალა, ეჭქვეშ მაშინვე 2011 წელს დადგა. სერგო თეთრაძის გვამის ექსგუმაციისა და ხელახალი ექსპერტიზის ჩატარების შემდეგ თავდაპირველი დასკვნა კიდევ უფრო მეტკითხვებს აჩენს. ჩვენმა ექსპერტთა კომისიამ არ გამორიცხა ის, რომ აქ შესაძლოა სიკვდილი ყოფილიყო დამდგარი ტრავმით. გვამის პირველადი გამოკვლევის დროს მოტეხილობებზე ჩონჩხიზულების საუბარი არ იყო და გვამის განმეორებით, ექსგუმირებული გვამის კომპიუტერული ტომოგრაფიული კვლევით ჩვენ დავადგინეთ ცხვირიზულების ფრაგმენტული მოტეხილობის არსებობის ფაქტი. რომ მივდივარ მუხაძესთან და მესმის ღრიალი. სერგო თეთრაძის წამებით მკვლელობის მოწმე, იმავე დღეს და იმავე საქმეზე დაკავებული გიორგი გორელაშვილია. გლდანის მერვე დაწესებულებაში დაწესებულების უფროსის, ალექსანდრე მუხაძის მეტსახელად ქილერას კაბინეტში საცემრად მის გაყვანამდე, ჯერ სერგო თეთრაძე გაჰყავდათ. გორელაშვილის ერთ-ერთი გაყვანის შემდეგ მას სერგო თეთრაძის აუტანელი ტკივილების გამო ღრიალს ასმენინებდნენ. შემდეგი ის უნდა გამხდარიყო, თუმცა იმ დღეს სერგო თეთრაძე გარდაიცვალა. გაიყვანეს ეს თეთრაძე, შევხედე ისეთი ღრეჩოა, რომ 5-6 ნაბიჯი გამოჩნდა. გავიდათ 15 წუთი და გორელაშვილი მეძახიან. გავედი, რა ხდება მეთქი, არ ვიციო, მუხაძე გეძახისვე. კაბინეტში არ ავსულოთ, ეგ უკვე იქვე ხდება სარდაფში, კარანტინში. რომ მივდივარ მუხაძესთან და მესმის ღრიალი
Ai beurgel mitkia, amas vercerti artisti versia strulers, vercerti ciprul tehnica, si cu subta, nac amebi, tsame bashi, ciavarnili adamian iz griali. Kesmi so, mesmi smetki, ici vinario, arbici metki. Șeni padzelnikia, o tetradzeo. Gheorghe Gorelașul zgdanis merve dațesebulebis Khemzvanelstan, Alexandre Mukhadzestan, mis muadgilestan Victor Khacheishultan, usaptqoebis uprostan Oleg Patsatsiastan da sva, tsikhis tanamshromlebtan ertad, samkhedro politsiis mashindeli uprosi, Levan Zakradzetsemda, samkhedro politsiis uprosma, romelsats tsikhis territoriaze qopnis upleba ar khonda. Gheorghe Gorelașulis tsameba misi dakavebis da samkhedro politsiis shenobashi miqmanis pirvelive tsutebidan daiqo. Levan Zakradzis shemde gagrdzela Megis Kardavan. Chemoitana es didi makrateli rkinebis saqrelitsi tan, imit sheno marjvena kheli dakjirdeba, o bevrameze mogiqevs khelis moqerao. Chels mi-a virce marțchena, da, titi și romelic ginda. Nu, vedeți că e sara normaluri, ora, toale bi-a chisetiru, ai si schlis, ceremilis magerea, trosi schlis, am avut. Și eva brune se heli, se mosinja, magrat schelo, dar ar kine mai inschoit, da, și cel da necatice, da, se cacea hunda. Nu, vedeți că organismi se mac, gahure buliro, verbi grțeni, nu, vedeți că abat mocera, da, da, visu, ne vedeți că era gama nebebenta. Romovi, de titi, adi metki, rasa șrui, bicio, jobda metki, magiru, mogecera. Upro, meti stresi gadavita, neici, jobda rumarla mogecera. Rogul Ahmočne, Sergo Tetradze, Gie Gorelașuli da Sergei Čapligini, Džašušo Bašie Čmitani Lebi, da Raakav Širev, da Tama Damianevs. Hvala peria jakedan, am telefonidan, da am telefonis patronidan da ițho. Londaridzeebis ojahis kutnili 900 kvadratuli metri mitsis nakvetit kompania Enlaini daintereseda. 44 წლის David Londaridzestan vinme Elizbar Rakviashvilma dareka da mitsis datmoba $9000 chestavaza. Uaris miğebis shemdeg David Londaridze samkhedro politsiashi daibares. Megis Kardavastan pirad audientsiaze. Kardava mitsis shemotavazebul fasad gaqidva urchia. Მოგვიანებით ეს მიწის ნაკვეთი რუსთავის ავტობაზრობის მფლობელების საკუთრება გახდა. მაშინ მითხრა Kardava, შენ უბრალოდ წარმოგინე არ გაქო რა პრობლემი შეიძლება შეექმნასო. მე ჩემთვის შემეცინე რაღაც ისე რომ მეთქი რა პრობლემი უნდა შემიქმნას ახლა სამსახურში არ მოგვიანება, სიგარეტს არ ვეწევი სამსახურში, არ ავსო მთვრალი, არავის არ შეუნიშნივარ სამსახურში. ჩემ ფუნქცია მოვლებს პატიოსაც ვასრულებ ყველაფერს. აი რა უნდა შემოტენოს მეთქი რა პრობლემები უნდა შემექმნას. ლონდარიძეებმა მიწა გაყიდეს და იფიქრეს რომ მათი პრობლემები ამით დამთავრდებოდა. თუმცა პირიქით, მათი პრობლემები სწორედ ამის შემდეგ დაიწყო. 2011 წლის 16 სექტემბერს, მიწის გაყიდვიდან 3 თვის შემდეგ, დავით ლონდარიძე განგაშის საბაბით დილაუთენია თავდაცვის სამინისტროში გამოიძახეს. Ჯაშუშობის ამ საქმის სხვა მონაწილეებისგან განსხვავებით, დავით ლონდარიძე სამხედრო მოსამსახურე იყო. სახმელეთო ჯარების შტაბის დაზვერვის სამმართველოს დაგეგმის ოფიცერი, ვიცეპოლკოვნიკი დავით ლონდარიძე უზნაძის ქუჩაზე გამოძახებიდან მალევე მივიდა. იმას ისეთი პრინციპი ჰქონია ახალი ეს გადაღებული, რომ ჩუმად არაფერს არ ვერ ადამიანს და ისე უბრალოდ უყურებს. Რომ იქნება გატყდეს ადამიანი თვითონ რა, აი რომ თავისი მემში აზრებში რაღაცა ის. Მე რო, ნუ აზიარ ვიყავი, რომ რას მედავებიან და რა და ნუ ცოტა ხანი ვიდექი ჩუმად რაღაცა. მე უკვე ფხუკუნი დავიწყე მეცინებოდა რომ რა უნდა. Მეგის Kardavam გაღიმების პასუხად ვიცეპოლკოვნიკს ჯაშუშობაში დასდო ბრალი და გაარტყა. ამის შემდეგ ოთახში მყოფებმა მისი უმოწყალო ცემა დაიწყეს. დროდადრო მეგის Kardavas კაბინეტს ძმები ბაჩო და დათა ახალაიები სტუმრობდნენ. ბაჩო ახალაია დავით ლონდარიძის ცემასა და შეურაცხყოფაში თავადაც მონაწილეობდა. ახლოს მოვიდა პისტოლეტის კონდახი თავში ჩამარტყა და ეს ნერკოღები და იერეს ლულა ჩამთხარა პირში. აღიარე რო ხარ რუსეთის აგენტი და და ისე ვიყავი, კარგანაცემიც ვიყავი, ეს უღალაფერი და
tis konda pikri ro khatenli khondes moti mains ra uko ise donize viqo ro agar minda agaraferi agar minda khatenli mains khondes moti yaraghi ro ra problema ari tsvebi metki khelshi da pishi ro konda chagindi es yaraghi da gavasrulneb metki ro si agar minda sitsxli tsemam shedegi ar gamoigo mashin megis kardava sheyaraghebuli zalebis magali rangis ofitsers Gaupati urebit daemukra. Megis amutkha vigats sarvitsis ro indi shemoiqvent metrageo da sxobs to chakhari tamaso. Ai mashin shemeshinda uke ro eseni metki mas gamo Gaupati urebis selba iqon to ashkarat khle dauzakhe metrake shemoiqvaneo bodishit ai ams tubso angup. Da sharvali ro chemkhades da Că șemeșinile au trăit o hondmetki, e gargag, e tot. E gargag, rasat, smetri, cum e că pale pe ce hel smo azar. Ase daic ok ide verti jașușuri sakmis șegerva. David Londaridze este telefonidan, telefonis nomre biamuihes. Telefon și șeina hul contacte și dazuruis polkovnikis. Te șoreuli nacnobis, sergo tetradis nomris, nahuișemdek. Misi jașușuri xelis monacilete da saheleba mostchoves. Tetradzestan ertat Tbilisi meugleshtan ertat stumrat chamosuli. David Londaridzis qopili kurselis, 45 წლის ბელორუსი Andrei Timoshukis და მათი ყოფილი უფროსის, 70 წელს მიტანებული Sergei Chapligini-ის დაპატიმრებაც გადაწყდა. Timoshuks უკვე დაკავებული Londaridze თავდაცვის სამინისტროს ახლოს მდებარე რესტორან ლორჩი შეახვედრეს და აიძულეს მისთვის მეხსიერების ბარათი გადაეცა. Ეცა და ამ შეკითხვით ჩემთვის თანამშრომლობისთვის სიტყვა გადაეკრა, მაგრამ უშედეგოდ. Რამე საქმეა მე სპეცსამსახურებთან. Მე ვფიქრობ სადღაც 1 საათიანი საუბრის შემდეგ ისინი მიხვდნენ რომ ჩემთან საუბარ შედეგი არ ექნებოდა. Ბელორუსიის მოქალაქე Andrei Timoshuki და მისი მეუღლე სამხედრო პოლიციამ დაკავებიდან მოკლე ხანში. აეროპორტში საკუთარი ავტომობილები წაიყვანა და ქვეყნიდან დეპორტაციის მუქარით გაამგზავრა. Დანარჩენი სამი პიროვნება კი David Londaridzis დაკავებიდან მეორე დღეს, 17 სექტემბერს გამთენიისას დააკავეს. Sergo Tetradze წამებით გარდაიცვალა. Მის სიკვდილთან ერთად დასრულდა გია გორელაშვილის წამებაც, რომელიც ციხეში თვითმკვლელობას აპირებდა. Sergei Chapligin-მა 2013 წლის 13 იანვარს ამნისტიით გათავისუფლების შემდეგ საქართველოს სასტრაფოდ დატოვა და ქართველ ჟურნალისტებთან ურთიერთობის არავითარი სურვილი არ აქვს. David Londaridzem და Sergei Chapligin-მა ეგრეთ წოდებული ჯაშუშური ქსელის კიდევ ერთი წევრი, გია გორელაშვილი პირველად სწორედ 13 იანვარს ნახეს. Sergo Tetradzes მე არ ვიცნობდი, წარმოდგენა არ მქონდა თუ ვინ იყო და დანარჩენები ვინც გადავრჩით აი ბჭყალებში ვსვავ, ცოცხლები გავიცანით ერთმანეთი ამ წლის 13 იანვარს, როდესაც ციხისკარები გაიხსნა. აი ესე ვეძახდი, რომელია Chapligini, რომელია Londaridze. Gorlashvili gavitsani ei ro gamovis gamogushes 13 ianuars 2013 წლის ეხლა ის ყურიო და Londaridze მე ვარ მეთქი მოვიდა მე Gorlashvili ვარ ვა კა ჩავეხუტე ა ესე იგი შენ გამიმდირები ხარ მეთქი დაზარალებულები და მათი ნათესავები რომლებიც ძმებ ბაჩო და დათა ახალაიებს მეგის ქარდავას და მათ ხელქვეითებს ადამიანების დახოცვასა და დასახიჩრებაში ადანაშაულებენ, რამდენიმე სასამართლო პროცესსა თუ გამოძიებაში პარალელურად მონაწილეობენ. ამჟამად სერგო თეთრაძის საქმეზე 12 პირია ბრალდებული. სავარაუდოდ კიდევ უფრო დაუმძიმდება ბრალი თავდაცვის ყოფილ მინისტრს, ბაჩუ ახალაიას. Ოცდაოთხი წლის პატიმრის ლევან კორტავას გარდაცვალების საქმეში დამოუკიდებელი ექსპერტი ჩაერთვება. გეგუთის კოლონიაში 23 მაისს გარდაცვლილი პატიმრის ოჯახს არ სჯერა, რომ ლევან კორტავამ სასიკვდილო დაზიანებები პატიმრებს შორის მომხდარი ჩხუბის შედეგად მიიღო. სასჯელ აღსრულების მინისტრმა გეგუთის ციხის უფროსი და მისი მოადგილე სამსახურიდან გაათავისუფლა. საქმეს, რომელსაც პროკურატურა იძიებს, სახალხო დამცველის ოფისით სწავლობს. Დაინტერესებულმა უცხებებმა გეგუთიდან იმ ვიდეო თვალის ჩანაწერი გამოითხოვეს, სადაც სავარაუდოდ დაფიქსირებული უნდა იყოს რა მოხდა სინამდვილეში. რიტიკი შეღავ ამი!
ჩემი ვერცხლი ზღალი იყავი მამუდიაშე. 24 წლის ლევან კორტავა ფოჩი ერთი კვირის წინ დაკრძალეს. პატიმარი ლევან კორტავა 2013 წლის 23 მაისს ქუთაისში ცხაკაიას სახელობის კლინიკაში მძიმე ტრავმებით გარდაიცვალა. Პირველი კომენტარი სასჯელახსრულების სამინისტრომ ნაცემი პატიმრის საავადმყოფოში გადაყვანიდან 3 დღის შემდეგ გააკეთა. ეხლა უფრო მეტ დეტალებს არ ვიტყვი. მდგომარეობა არ არის სახარბელო ამ პაციენტის, ამ საკმაოდ ძიმე მდგომარეობაშია, დღეს შეიძლება კომისიამაც კი განიხილოს მისი მდგომარეობა, ყოველთვის უცხოური კონტაქტი გვაქვს ამ ფაქტთან დაკავშირებით, როგორც გამოძიებასთან, ასევე ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროსთან. არსებობს ინფორმაცია, რომ დაგორდა თითქოს კიბეზე, მაგრამ ეს კიბეზე დაგორებას წინ რაღაცა უწოდა. სამინისტრომ ოფიციალური ვერსია მალე შეცვალა და ლევან კორტავას სიკვდილის მიზეზად პატიმრებს შორის მომხდარი ჩხუბი დაასახელა. სასჯელახსრულების სამინისტროს მიერ გავრცელებული ამ ურთიერთგამომრიცხავი ვერსიების გამო საზოგადოებაში ბევრი კითხვა გაჩნდა, თუმცა სასჯელახსრულების მინისტრმა მალე კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა. ეს იყო დაწესებულები და მოწოდებული არასწორი ინფორმაციის საფუძველზე. დავადგინეთ ოფიციალური ფაქსი კი არა, იმეილი არსებობს, სადაც ეს ინფორმაცია მოაწოდეს პრესამსახურს და შესაბამისად ღონისძიებაც იქნა გატარებული. სოზარ სუბარის გადაწყვეტილებით გეგუდის ციხის უფროსსაც და მის მოადგილესაც უფლება მოსილება შეუჩერდათ. მალხა სინაურიძე და თენგიზ კუჭავა პატიმრის გარდაცვალების გარემოებების დადგენამდე უსამსახუროდ დარჩნენ. 29 აპრილს ვესაუბრე ბოლოს. მე უთხარი მამიდა პირდები და პირობას გაძლევ მეთქი, რომ ახალ წელს სახლში მეყოლები მეთქი. ილოცე, რომ მალე გამოვიდე, ხო და ბებია და შვილი ჩემი და ჩემდას მოუარი. ბებია ცოცხალი დამახვედი. შემთხვევა გეგუთის ნომერ 14 დაწესებულებაში 12 მაისს მოხდა, სადაც ლევან კორტავა იმ დღეს რუსთავის ნომერ 6 დაწესებულებიდან გადაიყვანეს. გარდაცვლილი პატიმრის მამიდა ამბობს, რომ მისი ძმისშვილის ცემისა და საავადმყოფოში გადაყვანის ამბავი ნათესავისგან შემთხვევით გაიგო. ციხის ადმინისტრაციისგან კი ოფიციალური დოკუმენტი პატიმარ ლევან კორტავას ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ თითქმის ერთი კვირის შემდეგ, 21 მაისს მიიღო. ბავშვი იყო სასტიკად ნაცემი. ნაცემასაც გააჩნია ადგილი არ ქონდა შვილს დატოვებული, მე თვითონ გავსინჯე ჩემი შვილი, ადგილი არ ქონდა დატოვებული. სადისტურად რაიხმარეს დღემდე ჩემთვის უცნობი არის. ბავშვი იყო ფქვილივით, როგორც პესოკი, ისე დამტრული არა, პესოკი ფქვილივით იყო ორგანიზმი გადაქცეული. მარტო ხერხემალი ქონდა, ხერხემალი მარტო ორ ადგილას ქონდა გადატეხილი. აი უკანა ლავიწის ძვალი ქონდა გატეხილი, ფეხის ტერფიდან დაწყებული გეუნებით. ერთი ნაწილი არ ქონდა და წელის ზემოთ სანტიმეტრი ვერ ნახე შვილზე, რომ დაჟეჟილი, დაზიანებული არიყო. რა თქმა უნდა, აქ არის დაზიანებები, რომლებიც მკვრივი ბლაგვის აგნით არის მიყენებული. ხელის მტევნებზე არის დაზიანებები, სახის მიდამოში ჩანს დაზიანებები, რომელიც უკვე გარკვეული დრო ეტყობა, რომ საავადმყოფოში იწვა და დამუშავებული არის ისინი. ზურგის მიდამოში ჩანს დაზიანება, წელის მიდამოში, რა თქმა უნდა, მარცხენა იდაყვის გარის ზედაპირზე ჩანს დაზიანება. მაგრამ შეიძლება იქ დაზიანებები არის, რომლებიც ფოტოზე ვერ მოხვდა და არ იქნა გადაღებული პროფესიონალურად. ამიტომ ისევ და ისევ დაველოდებით დასკვნას, რის მერეც მე ოჯახს მივეცით ახმობა, რომ ჩავერთვები კომისიურ ექსპერტიზაში. რა მოხდა რეალურად გეგუთის ნომერ 14 დაწესებულებაში? გარდაცვლილი პატიმრის ახლობლები პირად საუბრებში ყვებიან, რომ გეგუთში ახლად გადაყვანილ კორტავას კონფლიქტი ციხის ეგრეთ წოდებულ მაყურებელთან, ვინმე კვანტალიანთან მოუვიდა. ოჯახის წევრები ფიქრობენ, რომ გამოძიება სხვა მიმართულებით მიდის. ოჯახის ინტერესების დამცველი ადვოკატი სხვა პატიმარს, ბექა ცხადაძეს ასახელებს. ერთადერთი ვერსია, რაც არის გამოკვეთილი ვერსია და აქვს გამოძიებას, ეს არის, რომ კონფლიქტი დაიწყო კორტავასა და ვინმე ბექა ცხადაძეს შორის. ამას არ ეთანხმება დაზარალებულის მხარეს, თვლით რომ აბსურდული ვერსიაა. იქიდან გამომდინარე, რომ მიცვალებულს აქვს ძალიან მრავლობითი სახის დაზიანებები, რაც წარმოუდგენელია, რომ მიეყენებინა ერთადერთ პირს. ბექა ცხადაძე არის პატიმარი, ჩვენ თვლით რომ ის ღებულობს ვიღაცის პასუხისგებლობას, თვლით რომ საერთოდ არ არის ამ კონფლიქტურ სიტუაციაში, არ აქვს მონაწილეობა მიღებული და არის ალბათ ის ადამიანი, რომელიც რაღაცის და ამ ვიღაცის გამო ღებულობს პასუხისგებლობას.
Realurile dar se bubentu arăți că și egrețo de bulima ureble bidere gata cortavas gardat soale bismizezi. Ankit huit gegutis cihi su prosis opil muad gliles, tengis cu ceavas mi martet. Levan Cortavas semisa de gardă soalebi sakmes da salut sakartvelos procuratura iziebs. Am șesahab ganțhadebam tavarma procurorma Archil Kbilashulma gaaketa. Mindinareobs intensivuri sagamozieba mokmedebebi dakitqvebi kerzot da gerjerobit raime dasqnis gaaketeba nadrevia gasagebia rom tavdapirveli versia ubeduri shemtkhovis shesakheb am etapze titkmes gamoritsquli aris kholo ra danashaul tan guak sakmevi chaidina es danashauli chaidina is patimarma tu sva pirma datsesebulebashi momushaveb ეს არის ზუსტად გამოძიების საგანი. Იყო თუ არა დამონტაჟებული ციხის ტერიტორიის იმ ნაწილში ვიდეოკამერები, სადაც ინციდენტი მოხდა, ჯერჯერობით ცნობილი არ არის. სახალხო დამცველის წარმომადგენელი ნათია იმნაძე ამბობს, რომ მათ აღნიშნული მასალა საშელ აღსრულების დეპარტამენტიდან უკვე გამოითხოვეს. Ერთადერთი ინფორმაცია, რაც ამ ეტაპზე არ გვაქვს, ეს არის საშელ აღსრულების დეპარტამენტიდან, რაც შეეხება კამერების, ვიდეოკამერების ჩანაწერებს, ამაზე ჯერ პასუხი არ მოსულა. თუმცა მე მეეჭვება, რომ ეს ჩანაწერები არსებობდეს, ეს რომ არსებობდეს ამდენი ხანი უკვე გვეცოდინებოდა კონკრეტულად რა მოხდა. Თუ კანონმდებლობას მიუყვებით, ციხის ტერიტორიაზე უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელია ციხის ადმინისტრაცია. შესაბამისად, ნებისმიერ შემთხვევაში, რაც არ უნდა მომხდარიყო, მათი პასუხისმგებლობა არის. აგ ვერ ვიტყვით მხოლოდ იმაზე, რომ ადმინისტრაცია საერთოდ არაფრის შუაში არ არის. სიცხე სამართლის საპროცესო კოდექსში მიდაბწერია, რომ ადმინისტრაცია პასუხს აგებს პატიმრის სიცოცხლესა და ჯანმრთელობას. Პატიმარ ლევან კორტავას გარდაცვალების ფაქტზე დამოუკიდებელ მოკვლევას ახორციელებს ადამიანის უფლებათა საპარლამენტო კომიტეტი. ეკა ბესელია ამბობს, რომ უკანონოდ მის ჯილის სასჯელის გადახედვის მოთხოვნით კორტავა მის კომიტეტს ინციდენტამდე ცოტა ხნით ადრე მიმართა. Უკვე გამოვითხოვეთ გამოძიებიდან ინფორმაციები, რომ მივიღეთ სამათყოფოდან დასკვნები, ხველოდებით გამოძიების მასალებს, ხველოდებით გეგუთის კოლონიიდან მასალებს, მე ვაპირებ პირადად პატიმრებთან გასაუბრებას, ეს არის ერთ-ერთი მძიმე შემთხვევა. Და ეს პატიმარი, რომელიც 24 წლის იყო და ის სასჯელს მას ჰქონდა უსამართლო დანიშნული სასჯელი, გახდა ძალადობის მსხვერპლი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა დეტალი იყოს გამოკვლეული. ლევან კორტავა პოლიციისთვის წინააღმდეგობის გაწევის ფაქტზე 2007 წელს შობის ღამეს დააკავეს და ორწლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. 2008 წლის 9 აგვისტოს ხონის კოლონიიდან პატიმართა გაქცევის ორგანიზების ბრალდება წაუყენეს და 17 წლიანი სასჯელი დაუმატეს. გარდაცვლილის ცხედარზე ექსპერტიზა უკვე ჩატარდა. ოჯახი ექსპერტიზის დასკვნას ელოდება და მოგვიანებით საქმეში ალტერნატიული, დამოუკიდებელი ექსპერტის ჩართვას და კომისიური ექსპერტიზის ჩატარებას გეგმავს. არ გავჩერდები, არც ვაპირებ, ბოლო ამოსულთქვამდე უნდა ვიბრძოლო. იმიტომ რომ პირველ რიგში მოვითხო მთლიანი ადმინისტრაციის სისხლის სამართლის საქმე რო აღსდგეს. ციხის უფროსიდან დაწყებული. ციხის უფროსი. Აგრევე მისი მოადგილე კუჭავა. იმის გარდა რეჟიმის უფროსი, უსაფრთხოების უფროსი, უშუალოდ, როდესაც პატიმარი დაცული არ არის. რას აკეთებდნენ? ამათ დასჯას მოვითხო. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. Сам გამოძიება არ დამთავრდება რაიმე კომენტარის გაკეთებიდან. ჩვენ თავს ვიკავებთ, დაზუსტებით, ვერაფერს ვერ ვიტყვით. ბრალეულობასაც, დეტალებსაც გაარკვევს გამოძიება და გახდება საზოგადოებისთვის ცნობილი. Სასჯელ აღსრულების სამინისტროშიც და პროკურატურაშიც გამოძიების დასრულებამდე მეტი დეტალის გახმაურებისგან თავს იკავებენ. ვისი პასუხისმგებლობა გამოიკვეთება და ვინ დაისჯება ლევან კორტავას გარდაცვალების ფაქტზე, ჯერჯერობით ცნობილი არ არის. თბილისური სექსინდუსტრია.
რახდება გოგოლის ქუჩაზე. შემოდიან ჩვენ ეზოში სახლებში გვიკაკუნებენ, ამის არის სახლებში შემოვიდნენ. კერძო მესაკუთრე, რომელსაც საკუთარ შენობაში დევნილები არ უშვებენ. 10 წლიანი დავაგრძელდება. ჩემი საკუთრება. მართლაც. ის რაც კაფე ბარებში, სილამაზის სალონებში, იტალიურ ეზოებში და ამ ეზოებში გახსნილ სასტუმროებში ხდება გოგოლის ქუჩის მცხოვრებთა პროტესტის მიზეზი, კიდევ ერთხელ ხდება. ამ ქუჩაზე არალეგალური საროსკიპოების მოუგვარებელი პრობლემა უკვე დიდი ხანია არსებობს. ადგილობრივები ყვებიან, რომ საკუთარ სახლებში ცხოვრება გაუსაძლისი გახდა. თითქმის ყოველ ღამით ჩხუბობენ, რაც ხშირად დაჭრით, ზოგჯერ კი მკვლელობითაც მთავრდება. ქუჩაზე და შენობებში თავმოყრილი მეძავებისა და მათი კლიენტების გამო საკუთარ შვილებს ეზოში სათამაშოდაც ვერ უშვებენ. წლების განმავლობაში მოუგვარებელი არალეგალური საროსკიპოების პრობლემით შეწუხებულმა ადამიანებმა ხელმოწერები შეაგროვეს და ორშაბათს დასახმარებლად პროკურატურას მიმართავენ. დღისით გოგოლის ქუჩა სხვა თბილისური ქუჩებისგან არაფრით განსხვავდება. ხალხი აქ ჩვეულებრივი რიტმით ცხოვრობს. თუმცა, როგორც კი ღამდება, სიტუაცია აქ რადიკალურად იცვლება. ძველი იტალიური ეზოები სექსმუშაკებისა და მათი კლიენტების თავშესაფარი ხდება. ეს კადრები გოგოლის ქუჩის 26 ნომერში მდებარე სასტუმროს კაფეშია გადაღებული. აქ დასაქმებულ სექსმუშაკთან საუბარი რამდენიმე დღის წინ, ღამის საათებში ფარულად ჩავწერეთ. ქალბატონმა ერთსაათიანი სექსუალური მომსახურება 50 ლარად შემოგთავაზა და განაცხადა, რომ ამ ფასში სასტუმროს ფასით შედიოდა. აქვე დაგვიდასტურეს, რომ მთელი ღამით მეძავის მომსახურება 100 ლარი ღირს. საიდანაც 30 ლარი სასტუმროს მფლობელს ეკუთვნის, ხოლო 70 ლარი თავად ქალბატონს. აქ მთელი ღამე რა არის? 100 ლარი, როგორც სიცხლის სამართლის კოდექსის 254 მუხლის თანახმად პროსტიტუციისთვის ადგილის ან საცხოვრებლის გადაცემა 2-დან 4 წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება. კანონის ეს მუხლია მითითებული იმ განცხადებაშიც, რომელიც გოგოლის ქუჩის მცხოვრებლებმა დაწერეს და მთავარი პროკურატურის გარდა ორშაბათს ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროშიც შეიტანენ. განცხადებას ხელს 100-ზე მეტი ადგილობრივი აწერს. რამდენიმე დღის წინ სწორედ სისხლის სამართლის კოდექსის 254 მუხლით პროსტიტუციის სფეროში ერთ-ერთი ყველაზე ოდიოზური ფიგურა როენა ხუცურაული გაასამართლეს. ცენტრის მაშინია, რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე კონფლიქტი აი ამ მომსულ კლიენტებსა და ჩვენ შვილებს შორის, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ გვერდზე, არის ხოლმე სხვადასხვა მომენტები, როდესაც ერევათ ეზო, შემოდიან ჩვენ ეზოში სახლებში, გვიკაკუნებენ, ამის არის სახლებში შემოვიდნენ უკვე, გაუსაძლეს ეგ ვერ გამოვიდა, საღამო მობი დაბინდება თუ არა და გამოვალი მდგომარეობა არის. არის შხუბი, მოხდა მაგათი გულისთვის უდანაშაულო ბავშვების დაჭერა. ძირითადად მთელი აი ეს ნაკადი, რაც კი აი ამ სასტუმროში შემოდის, ხო, დგანან უფრო იქეთ 32 ნომერთან და იქიდან მოყავთ კლიენტები. საჯარო რეესტრის ამ მონაწერის თანახმად გოგოლის 26-ში მდებარე შენობა გიორგი მეგრელიშვილს ეკუთვნის. ადგილობრივი მოსახლეობის საპროტესტო განცხადებაში ვკითხულობთ, რომ გიორგი მეგრელიშვილთან ერთად ამ საქმიანობას ცირა, იგივე ციცინო კბილაძე, ვინმე მალიშა და ვინმე დიტო ეწევიან. ეს ქალბატონი სასტუმროს მენეჯერი ციცინო კბილაძეა. თუმცა ჩვენთან საუბრისას ის საკუთარი ვინაობის დამალვას ცდილობს. ვინ არის ამ სასტუმროს მეპატრონე? რა მნიშვნელობა? რა ქვია იმ მეწანას ხო? ციცინო კბილაძე. ბატონო? ციცინო კბილაძე. ქალბატონი ციცინა, სად შეიძლება რო? რა უნდა უთხრა? კითხო, უნდა გადავამოწო ინფორმაცია. აქ არაფერი არ არის. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა რამდენიმე ქალაქში სხვადასხვა სასტუმროს ხელმძღვანელები დააკავეს. ეს კი 2000 წელს გადაღებული კადრებია, სადაც საგადასახადო დოკუმენტების გაყალბებისთვის დაპატიმრებულ რამდენიმე სასტუმროს 12 ხელმძღვანელთან ერთად ოპერატიულ ვიდეო მასალაში ციცინო კბილაძეც ჩანს.
ამ დანაშაულისთვის მას 4-დან 7 წლამდე პატიმრობა ემუქრებოდა. თუმცა 2 წლის შემდეგ ის სასტუმროში საქმიანობას ისევ აგრძელებს. არ ვიცი კენაცვალი, შეიძლება ვინმე შემოვიდეს, ახლა ბარში ყველას აქვს შემოსვლის უფლება, ხარცია. გინდა ტანკა იყოს, გინდა ნორმალური იყოს, მთავარი აქ ზედმეტი არ გააკეთოს. და ცუდი არაფერი გააკეთოს. ხუბი შეიძლება აქ, ა? ბატონო? ხუბი შეიძლება. ჩვენგან არ ხდება. ხუბი აქ კი არა, იქ ხდება, აი ჩვენგან. პარლამენტში, პარლამენტში ხუბობენ, თქვენ ადამიანებო, ერთმეც გვიზი, თავში ურტყავენ, ჩიქებს ანდურავენ და ადგილობრივების განცხადებით გოგოლის ქუჩაზე სასტუმრო დაახლოებით 15 წლის წინ. გიორგი მეგრელიშვილმა გახსნა და მათი თქმით ამ სასტუმროს პროფილი თავიდანვე სექსმუშაკებისა და მათი კლიენტების მომსახურება იყო. გიორგი მეგრელიშვილი კი გვეუბნება, რომ სასტუმროს დაახლოებით 5 წლის წინ ციცინო კბილაძეს მიხიდა. ეს სასტუმრო ეკუთვნის ცირა კბილაძეს. რეგისტრებული ვაჭერდა. მაგ ადამიანს შევდა ნაკინია უკვე. ძალიან თითქმის არ გადაფორმები ვარ ხდება რომ თაღის სურათ არ არ დაფარული. უკვე ერთი 5-6 წელიწადია. გიორგი მეგრელიშვილი გვიმტკიცებს რომ სასტუმროს გაყიდვის შესახებ ოფიციალური ხელშეკრულებაც აქვს. თუმცა ჩვენი თხოვნის მიუხედავად მან ხელშეკრულება ვერ წარმოგვიდგინა. აუცილებლად დამჭირდება ხელშეკრულება რა თქმა უნდა. ხოველებს მე 100 მოგაწონდა. იქამდე ვიდრე გიორგი მეგრელიშვილს შეხვდებოდით, მის მეუღლესთან გასაუბრება შევძელით. მან მეგრელიშვილის განცხადების საპირისპირო ინფორმაცია მოგვაწოდა. გოგოლის 25-ში რო არის პენიანი ჩვენი არ ითქმება, იმიტომ რომ ეს გოგოლის საშეკულებით არ გადაცემული ფილოსოფიას არ აქვს. გიორგი მეგრელიშვილის განცხადებას ეწინააღმდეგება თავად ციცინო კბილაძის კომენტარიც. ქირას უხდი ჩეულებრივად და ურიცხავ ბანკში. ადგილობრივების განცხადებით გოგოლის ქუჩაზე ხშირად ხდება ჩხუბი და სხვადასხვა სახის გარჩევები. ხშირია კონფლიქტი სექსმუშაკების არაფხიზელ კლიენტებსა და მიმდებარე ეზოების მაცხოვრებლებს შორის. ისინი იხსენებენ, რომ აქ რამდენიმე წლის წინ კვლელობაც კი მოხდა. თვითონ სასტუმრო იყოს ეს, ახლა არ ვიცი, ამოჭიდო. ვისაც უხებს, ალბათ საჭიროა, მაგრამ მოდიან ისეთი კაცები, რომ უბანი არის აწიოკებული. პატიოსან ხალხს ვერ გაუულია, კაცს ვერ გაუულია. მე მოხდება რაღაცა შეხლა შემოხლა პატრული ისენი გაიქცა პატრული აკაურებს უყოლას იცნობს აკაურებს იჭერენ თავი მოაჭრეს ტყუპიდები იყვნენ ერთ-ერთს თავი მოაჭრეს იქ არის ძალიან ბევრი კრიმინალური ფაქტი ჰქონდა ადგილი მოსახლეობამ გამაცნო მრავალი ფაქტი მოაჭრეს რომელიც ასულ მკვლელობით ანუ პრაქტიკულად ეს არის არამხოლოდ პროსტიტუციის კერა არამედ ეს არის კერა კრიმინალური ურთიერთობებისაც რასაც ბუნებრივია იწევს, იზიდავს თავისთავად ეს უკანონობა. დედაქალაქში გოგოლის ქუჩის გარდა პროსტიტუციისთვის მრავალი ადგილი არსებობს. საზოგადოებისთვის მათი არსებობის შესახებ ცნობილია. საღამოს და ღამის საათებში სექსმუშაკების ნახვა დედაქალაქის თითქმის ყველა უბანშია შესაძლებელი. ფონდი თანადგომა მეძავებში შიცის ვირუსის გავრცელების წინააღმდეგ 2000 წლიდან მუშაობს. რაც შეეხება ეს ეპიციტუაციას, ჩვენ ორგანიზაციას პრაქტიკულად მოცული გვაქვს ქუჩაში მომუშავე ქალები თითქმის ყველასთან და მოცვაში გულიხმობ ტესტირებას გავლილი აქვს დაივ ინფექციაზე. დახურულ სისტემებს რაც შეეხება, როგორიც არის საუნა, ისე ბორდელი, სასტუმრო და ასე შემდეგ რაღაც ნაწილთან გვაქვს შეხება, ნაწილთან არა გვაქვს შეხება. და აი ამ 10 წლის განმავლობაში მე-11 წელია რაც აქტიურად ვაკეთებ ტესტირებას აი ინფექციაზე სულ საბედნიეროდ რამოდენიმე შემთხვევა 10-მდე შემთხვევა არის დაფიქსირებული ჩვენ დედაქალაქში მდებარე კიდევ რამდენიმე არაოფიციალურ ბორდელს ფარული კამერით ვეწვიეთ დეზერტირების ბაზართან მდებარე სასტუმრო თამარში სტუმრობისას სექსმუშაკმა განგვიცხადა რომ აქ 9:30-იანი მომსახურების ფასი 70 ლარია. მისი განცხადებით ამ თანხიდან 25-30 ლარი სასტუმროს მომსახურებისთვის უნდა გადაგვეხადა. სამნი ვართ. რამდენი აქვს? რამდენი? ორი ხალი და 70. ხო, მაგრამ გაეთ რო გავიდეთ. ტელეგრამი რო დაჭერეთ. აიო იმარ, ეს და ამბავი ეს. რომ ხარ ამბავი და ხა?
ამ სასტუმროში დასაქმებულ ადამიანებთან გასაუბრება ჩვენ ტელეკამერის წინათ ვსადეთ. თუმცა ყველამ დამალვა ამჯობინა, მათ შორის დაცვის თანამშრომელმაც. კომენტარზე მხოლოდ ბარმენი დაკვთახმდა. თქვენ მიმდანდებით? კლიენტები ვართო. რა წესებულებაა? არ მე ვარ ბარმენი და ა თქვენ ბარმენი თუ ხართ, როგორ არის რა წესებულებაა? ჩვეულებრივად სასტუმრო არის. და სულ იქი ყოფაქცევის კარატონები მუშაობენ აქა. ჩუღურეთის მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს ხელმძღვანელი იზო მახარაძე აცხადებს, რომ მისთვის გოგოლის ქუჩის მაცხოვრებლების პრობლემის შესახებ ცნობილია. დეპუტატ ვიქტორ დოლიძის ბიუროს უფროსი საკითხი საფუძვლიანად შესწავლას გეგმავს. იზო მახარაძე ვარაუდობს, რომ პროსტიტუციის ეს კერები გავლენიანი მფარველების გარეშე ამ მასშტაბებს ვერ მიიღებდა. ამ საკითხზე ნაბიჯ-ნაბიჯ მიყვებით და გავარკვევთ, ვის ინტერესებში შედის ეს ამბუდის გახსნა ამ ქუჩაზე და ვინ არის მათი მფარველი, იმიტომ რომ იქ ყოფნის დროს დამება და გონივრული ეჭირო, მათ ნამდვილად დღესაც ყავთ მფარველები. მთავარი მიზეზი, რის გამოც სექსმუშაკები სასტუმროებთან თანამშრომლობენ, დაცვის მაღალი ხარისხია. თუმცა ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ დაცვის სამსახურის წევრები სექსმუშაკებს არამარტო ნასვამი კლიენტებისგან იცავენ. გოგოლის ქუჩის მცხოვრებლების მიერ დასახელებული ვინმე დიდოც ფორმალურად ამ სასტუმროს დაცვის წევრია. ის დაცვის სამსახურ თბილისს წარმოადგენს. რაც ით შეიარაღებულმა დიტომ ჩვენ კითხვებს მუქარით უპასუხა. არ მომძანით ერთ წამით. ხო და ერთი წამი გამორთე და მე ილანი საქენიმეთი. ბიჭო არ მიდა ეხლა რაღაცა. ხო ვიცი მესაც საშკვა იმ დავრე. თქვენ ვიბძანდები, დარეკეთ, დარეკეთ. აბა მაშინ ეხლა გაწიმეთი კამერაში და ვიბძანდები გაგადი. თუ არ არის. აგუშირო იყოს კაცი ესე. ნუ გასულია ეხლა ხანმის ხანმა. ჩემი ნათლულია და მე მეხმარება ხო. საქართველოში პროსტიტუცია ოფიციალურად აკრძალულია. თუმცა უძველესი პროფესიის წარმომადგენლების საქმიანობა და მთლიანად ეს დარგი ლეგალურ ჩარჩოებს მიღმა ყვავის. ცნობილი ხდება, რომ ამ ვითარებით ბევრი, ერთი შეხედვით გარეშე პირი ითბობდა ხელს. პირად საუბრებში პროსტიტუციის ამკერების მფარველებად შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნები დაგვისახელეს, რომლებიც არალეგალური საროსკიპოების მფარველობით მილიონობით ლარის შემოსავალს იღებდნენ. კერძო მესაკუთრე, რომელსაც საკუთარ შენობაში დევნილები არ უშვებენ. 10 წლიანი დავაგრძელდება. ჩემი საკუთრება. მართლა? დაცულია თუ არა კერძო საკუთრების უფლება იმ შემთხვევაში, თუ სხვის საკუთრებაში დევნილები ცხოვრობენ. პრობლემა, რომელიც 10 წელზე მეტია ვერ გვარდება, ვახტანგ გაჩეჩილაძესა და მის საკუთრებაში შესახლებულ აფხაზეთიდან დევნილებს ეხება. გაჩეჩილაძეს ყველა ინსტანციის სასამართლო მოგებული აქვს. თუმცა ამის მეუხედავად მის საკუთრებაში შესახლებულები შენობაშიც კი არ უშვებენ. ირკვევა ისიც, რომ იქ მცხოვრებ დევნილთა დიდ ნაწილს ალტერნატიული საცხოვრებელი ფართები გააჩნიათ. ბაღის ქუჩის 7 ნომერში საქმე ხშირად ფიზიკურ დაპირისპირებამდეც კი მიდის. რა ხელებს ვიქნე ერთ გამაგები? ჩემი საკუთრება. მართლა? სახელმწიფოდან ვიქნე? ზესაფოიდან თუ სამტრედიდან? სახელმწიფოდან. დაპირისპირება აფხაზეთიდან დევნილებსა და ვახტანგ გაჩეჩილაძეს შორის უკვე წლებია გრძელდება. კონფლიქტის მიზეზი ბაღის ქუჩაზე მდებარე ორსართულიანი შენობაა, სადაც დევნილები 2002 წლიდან შესახლდნენ. უძრავი ქონება 1995 წლიდან შეპესე დიდუბე 7 ვაკას ეკუთვნოდა, რომლის ერთპიროვნული დამფუძნებელი და მესაკუთრე ვახტანგ გაჩეჩილაძეა. გაჩეჩილაძე 10 წელზე მეტია საკუთრების დაბრუნებას ითხოვს, თუმცა ფართი ამ დრომდე დაკავებულია. ყოფილიყო ჭკვიანი და ტვინიერი მეპატრონი და აქ არავინ არ შემოიჭრებოდა. ეხლა ჩვენ ხო არ შემოუშვებთ არავის, იმიტომ რომ ვარდ დროებით ეს აქ არისო. ეს ამას უდოდა ფუფუნების საგნისთვის და საქართველოში ფუფუნების საგნობა აღარ არის გენაცო. ტერიტორიაზე დევნილების შესვლის დღიდან გაჩეჩილაძემ საკუთრების დაბრუნების მოთხოვნით არაერთ უწყებას მიმართა. იმის მიუხედავად, რომ ყველა ინსტანციის სასამართლომ ვახტანგ გაჩეჩილაძე დაზარალებულად ცნო, სასამართლო გადაწყვეტილება ამ დრომდე არ აღსრულებულა. პარალელურად კი ფარცზე დევნილთა დარეგისტრირება ხორციელდებოდა. შენობაში მცხოვრებთ ოფიციალური უწყებების მიერ გაცემული დოკუმენტაცია აქვთ, სადაც მისამართად ბაღის ქუჩა 7-ია მითითებული.
თუ სახელმწიფო დააშავა და ჩვენ სიყალბით გააკეთეს მაგასაც გამოხო. სახელმწიფო მაგოს ამკაცის წინაშე პასუხი. სახელმწიფო მაგოს. ჩვენ რა ზონდა ვეჭყობთ ამკაცს? რა უნდა? 11 წელია ვარ. სწორად ვარ თუ არასწორად ვარ 11 წელია ვცხოვრობთ ამკაცის. თუ ამკაცის. ამას ჩვენ ვეღარ ვარჩევთ უკვე ჩვენ ამის სახსრების არ აგვაქვს, არც საშუალება არ აგვაქვს და სახელმწიფო მამკას დაუბრუნოს თავის შენობა და ჩვენ დაგვაბინაოს ღირსეულად. დევნილები ხაზს მძიმე საცხოვრებელ პირობებს უსვამენ. ისინი საკუთრებაზე გაჩეჩილაძის უფლებასაც აღიარებენ, თუმცა ტერიტორიის დატოვების სანაცვლოდ სახელმწიფოსგან ახალი ფართებით დაკმაყოფილებას მოითხოვენ. ჩვენ არ გვინდა ეს ქონება, არ ვედავებით. თორე ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება, მაგრამ ჩვენ არ გვინდა. იმიტომ რომ ჩვენ არ გვაძღობს. მე მეკუთვნის კანონი, სამი შვილი მყავს, მეუღლე მყავს, სამოთახიანი ბინა მეკუთვნის სახელმწიფოდან. რატო უნდა მაცხოვდეს აქ ცხოვრება? ტერიტორია შენობა ნაგებობებით 2225 კვადრატულ მეტრს შეადგენს. შეპესე დიდუბე შვიდის მფლობელობაში კი სხვადასხვა სახის ქონება ირიცხებოდა. საწარმოში იყო განთავსებული რკინის კარფანჯრების საამქრო, თეთრეული სამრეცხაო, საწარმოო დანადგარები. დღეს მესაკუთრე ქონების განადგურებაზე საუბრობს. მე ვარ პენსიონერი. პენსიის გარდა შემოსავალი არ გამაჩნია. ჩემი ქონება ეს არის. ამასაც მინადგურებენ. რო ვახვიდეთ სახურავზე, ავარული მდგომარეობაშია. მინდა რომ გავაკეთო, მინდა რომ წინ წავწიო ჩემი საკუთრების ყველაფერი სიკეთე, მაგრამ ხელს მიშლია. ტერიტორიით უკანონო სარგებლობის ბრალდებას დევნილები ბრალდებითვე პასუხობენ. იყო პერიოდი, როცა ეს სახლი იჯდა სახელმწიფო ბალანს. მაგის მერე რა ხრიკებით, როგორ რა გააკეთა იმ საჯარო რეში, იმთავრობის დროს რა იჩალიჩა და რა არგუმენტი წარუდგინა სახელმწიფოს, ჩვენ გვაინტერესებს მართლა ამის სამართლიანობა გამოიძიეთ და დაამტკიცეთ. ოფიციალური მონაცემებით შენობაში 20-მდე ოჯახი შესახლდა. თუმცა მათ შორის, როგორც დღეს ირკვევა, დევნილებთან ერთად სოციალურად დაუცველებიც იყვნენ. ტერიტორიის თვითნებურად დაკავებას იამზე ხუხუა არ უარყოფს, მაგრამ საცხოვრებლის დატოვებაზე უარს აცხადებს. მისი ოჯახი სოციალურად დაუცველთა კატეგორიას განეკუთვნება და რადგან დევნილის სტატუსი არ აქვს, მისი ალტერნატიული ფართით დაკმაყოფილება სავარაუდოდ დევნილებთან ერთად ვერ მოხდება. დევნილები ყველგან შედიოდნენ და მიჭირდა ნათესავთან მიყავი იქ ვერ დავჭი ყოველთვის და შემოვედი აქ. სარიელი ადგილი რო დავინახე, ესენი რო შემოდიოდნენ, მაშინ შემოვედი მე. მე არც აღსრულების ფურცელი მაქვს, არც არაფერი, შემიძლია სულ არ გავა. დავრჩები ან. კი არა, სხვა ოთახსაც მოვიკავებ, აქ ვერ ჩერდები, წყალი შემოდი. ქონების მესაკუთრეს შენობაში შევყავართ. გაჩეჩილაძე იმ ოჯახებს გვიჩვენებს, რომლებსაც მისი განმარტებით საცხოვრებელი დაკეტილი აქვთ და სხვაგან ცხოვრობენ. ესეც დაკეტილია, აქ არანაირ ცხოვრობს, ბოქლომი აქ დადებულია. აი ეს დაკეტილია. აი ახლა ესეც დაკეტილია. ყაშილავა ცხოვრობდა. ვახტან გაჩეჩილაძე ამბობს, რომ მის საკუთრებაში შესახლებულ დევნილთა ნაწილს კერძო საკუთრება სხვაგან გააჩნია. გაჩეჩილაძე კონკრეტულ ოჯახებსაც ასახელებს. თალიკო გორდულავა და კოჩა გორდულავები 2002 წელს. მათ ახსნა გამარტება აქვთ მიცემული პოლიციაში, ახსნა გამარტება ხელმოწერით, რომ მათ არ გააჩნიათ საცხოვრებელი ფართი და ცხოვრობენ ქირით. ამ დროს სახელმწიფომ გადასცა საგძიმე რეწვის პროექტის შენობა მაიაკოვსკის ძეგლთან, რობაქიძის გამზირი, მე-6 კვარტალი, მე-18 კორპუსი. დღეს საკუთრებაში აქვთ და დღეს ოჩა გორდულავა ჩემი ბინა და ის ბინა გაქირავებული. გაჩეჩილაძის მიერ დასახელებულ მისამართზე თალიკო გორდულავა მართლაც დაკვდა. ის არ უარყოფს, რომ ბინამისია, თუმცა ბაღის ქუჩაზე შვილის მიერ დაკავებულ ფართთან დაკავშირებით საკუთარი არგუმენტები აქვს. ჩემმა ძალმა ირცხულა ცალკე ცხოვრება შვიდი კაცისული ვიღავით ერთ ოთახში და გადავიდნენ თავიანთვის არიან მიწერილი იქა იმ ბაღის ქუჩაზე ცხოვრობენ იქა სადაც გამოსახლება აქვს და მთავრობა უნდა მისცეს რაღაცა. ელოდებია ჩემგან არაფერი არ ეკუთით. 100 წელი არ მინდა ჩემერძალთა ცხოვრობენ თავიანთვის. ჩვენ ასევე გადავამოწმეთ კიდევ რამდენიმე მისამართი, სადაც გაჩეჩილაძის განმარტებით დევნილები ალტერნატიულ ფართებს ფლობენ. ნონა ესართიაც ერთ-ერთი დევნილია. საყვირის ქუჩაზე მის სახელზე რეგისტრირებულ ბინაში მისულებს მუშები დაგხვდნენ,
როგორც ადგილზე შევიტყვეთ, ბინაში სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს. Მეზობლებმა ეს ერთიას მიერ ბინის საკუთრებაში არსებობა დაგვიდასტურეს, თუმცა მათი განმარტებით ბაღის ქუჩაზე ფართი ეს ერთიას მეუღლეს აქვს დაკავებული. ნანას ბინა კი ყველა ჩვენ გიდასტურებთ რომ ნანას ბინა. გაშორებული. აგერა ეს ყველაფერი რა. აგერ ყრია გარეთ, აგერი გერა გარდირობია მისი ნანას. ყველაფერი გამოიტანა გარეთ რომ რემონტი გააკეთოს. კიდევ ერთი მისამართი, სადაც ვიმყოფებოდით ევდოშვილის ქუჩაა. ფართი თემურ მოროხიას სახელზეა რეგისტრირებული. Morochia s-a scorobit sa cutreba si ploba scuita sturebs. Bahis kucha zeki misigan martebit ojahis cevrebișe sahtnen. Sadat temur morochia s-te da sta dips, ramdeni me otahia cu tata gavebuli. Ce mi dați horobs? Ertiți meoreț. Da, ce mi problemi scorobi nic? Da, nu. Hanis han, sam tu și ertiți mi udivar damaz de mevachera e bine? Problema la ris. Iho tavisi darchenili an gaqvaniloba an kedeli an problemis mogvarebamde Vahtang Gachechiladzesa da mis sakutrebashi shesakhlebul devnileps choris dapirispireba da kamati titkmis qoveldghiur movlenad iktsa am misamartze sapatrulo politsiis gamozakhebats ukve agaravis ugirs Gachechiladzis ganmartebit mas ert-erti aseti dapirispirebis dros iaragitats ki daemokhne fizikuri zatsala iqo iaragit mukhara iqo amis patrosak dafikserebuli Iaragit memucreboda is cuașilava. Da patrulma roța gago carebi iarag ia mauchina da vin tanapșomelia. Gachechiladzis mier dasakhelebuli cuașilava cetsxasroli iaragis plobis pakts guidasturebs da misit arebis damadasturebel dokumentsats guchvenebs. Tumtsa momxtartan dakavshirebit Gachechiladzisgan ganskhovebul versias guqveba. Magan dareka patrulshi? Kho, chemtan ares ukanonot shezrili es pirovneba. Mobzanda patrulii, mă vei vedea ce îmi vine așa. Mobzanda, sabute, birot, arudgine. Mașin, când ai zis, ca să te lăm de dat, idi ara, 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 Arasamtarobo organizația Devnilta asociația Mșidobistuis, ucă Didi Hania Abhazetiden de Samachablodan, izulebit ca da adgilebuli pirebis sakit hebzemușaubs. Lela Guletani Devnilebis Mir, Ertroula, Dramde nime partis plobis șemtrove psihseneps, dar și saba misi uccebebis mhridan reagirebas moitros. Arasamtarobo organizația Mesakotrebis uplebebta nertat, im Devnilebis da asoasas moitros, romlebit Devnilebis Nazilis Mir, Ertian Dramde nime satshoreblis da kawebis gamo. Riați scușarian dar cenil. Ramdin mi-a magalitit cu acțiun, rom, zustatom gakira e bulia, acțiun dați batum și berze, sahal și sahleba și samuz dormete binari, dacă te ridă gamuk, e nebele, e simazim pentru că le-am sudemnele, schoaparț plops, da, i s-a sutcot masa, arconda, uțilebili sa ceroie, bada, masa se gei, stau și se pare absolut gânat, si zbina, dacă te ridă, da, uțilebili, sam artlianat, gadanat, eleva parte, bista, i-a dat ghive, halhma, armiro, si se dai se privilegie, bida, martlat, bisa sucis, da, am luat arax, stau și se pare, mat miron, comisia, adecvatul ședgășim, i-hoz gamciru ales procesi, da, concretul i-sa ca unde bulbazați dahvățul, încă o geahiz gaco pasând dacă au șirebit, tu șerte pasând dacă au șirebit. Devnile psa da mesea cu treșorist, armășobil dava și ocupire buli teritorie bidean, izulebit ca da adgile bul pirta gansahlebis ahali ministriți cea erto. Și el ba ganhelul ichne sa chitkirom, kezo mesea cu treșcan, sa ministrom gamo eschidos, eschenoba. Magram, trei satvis, meminda davam șido, devnile bi, რომლებიც იქ ცხოვრობენ, მესმის მესაკუთრის კანონიერი უფლებები, ამ შემთხვევაში გაჩეჩილაძის და ვიზიარებთ ჩვენ ამ უფლებებს, მაგრამ ამავე დროს ადამიანებს ქუჩაში ვერ დავტოვებთ. ამიტომ რაღაცა ისეთი შუალედური გამოსავალი უნდა იქნეს ამ საქმიდან მოძებნილი. სამინისტრო საქმის კურსში კობა სუბელიანის მინისტრობის დროსაც იყო. Mașindeli სახალხო დამცველი გიორგი ტუღუში ministrul Subelians, კერძო მესაკუთრის უფლებების აღდგენის რეკომენდაციითაც მიმართავდა. Თუმცა ministris მიერ დავაზე რეაგირება არ მომხდარა. Gachechiladzem კი შენობის იმ ნაწილში, სადაც დევნილები არ ცხოვრობენ, სარემონტო სამუშაოები დაიწყო. Როდის შეძლებს მესაკუთრემ ფლობელობაში არსებული ფართის დაბრუნებას და გამოყენებას, ეს ჯერჯერობით უცნობია. ცნობილია მხოლოდ ის, რომ სამინისტრო პრობლემის გადაწყვეტის გზებზე ამ დრომდე მუშაობს. Ასეთი გახლდათ კვირა გრიფის გარეშე. Ჩვენ ერთმანეთს მომავალ კვირას 21 საათზე ისევ მეცხრეზე შევხვდებით.